როგორ აფასებთ მაჟორიტარი დეპუტატის საქმიანობას? უარყოფით. არასრულებელი. არ თავის დაპირებას, არ საქმეს, არ წარაფრის გავკეთებლები არიან. ნაციონალისტია ძალიან სულა. დედა კედელაშვილი არ საყოფილა და არც მოდის აქ. უარყოფით. და არფის მაქსისები არ არიან. რა, ჩემთვის ცუდი არ არის პირადად. უარყოფით. მაჟორიტარი დეპუტატის ასა კედელაშვილი ყავს ჩვენ. ძალიან წინვალი პიროვნება. ყველა გაჭირვებულისთვის თავგადადებული, თავგამოდებული, ყველასთვის ზედგადაყოლილი. რაფასე უარყოფით. სულ კანა უკან მივდივართ. კედელაშვილის ხედავ რა მე ვიგზენით. სიკეთის არ ამჟი მაგ. ვიგზენი არა მე საერთოდ. აქ ვერაფერს ვერ აღვნიშნოთ შენ მო სიკეთისას. უარყოფითია ყველაფერი ზო. ხალხისთვის არავინ არ არის, მისთვის უკვე ხალხისთვის არავინ არ არის. აი ვიცი ხოლმე არ ამარვენდურებ თქვენს რაიონში პრობლემა რა ხელი არ. კედელაშვილი უარყოფით. დადებით. კარგად. კაი ძალიან კაი ახალგაზრდა ბიჭია და კაი საქმესაც აწევდა. დადებითით. კაი პიროვნება ძალიან უმაღლესი ადამიანი. საქმიანობა რა ვიცი რაღაც კეთდება რაღაც. დადებითი. რა შეუძლებს მე მგონია. დადებითი. კარგად ვაფასებ, როგორ ვაფასებ. დადებითი. დადებითად.